კვლავ საქართველოში გადმოვინაცვლოთ. საქართველოს საპატრიარქოს ეგიდით დღეს არაერთი მზრუნველობას მოკლებულ ბავშვთა თავშესაფარი არსებობს. ზესტაფონის წმინდა ბარბარეს სახელობის ობოლ და მიუსაფარ ბავშვთა პანსიონატი კი პირველი ამდაგვარი დაწესებულებაა, რომელიც ჩვენი ეკლესიის წიაღში გაჩნდა. ამ პანსიონატის თუნდაც ერთხელ მონახულების შემდეგ ალბათ არანაირი დამატებითი არგუმენტი აღარ იქნება საჭირო იმისთვის, რომ მის წინამძღვარს, მამა გრიგოლს, საზოგადოებამ ჩვენი დროების ზნეობრივი გმირის სტატუსი დაუშურებლად მიანიჭოს. თუმცა თავად მამაო და მის გვერდზე მყოფნი ზედმეტ ყურადღებასა და პატივისცემას არ არიან ნაჩვევნი და ყველაზე დიდ მადლად იმას მიიჩნევენ, რომ უფალმა ამდენი უმანკო სულის მოვლა და ცხოვრების გზაზე დაყენება მიანდო. დედა ეკლესიის უპირველესი დანიშნულება ბრძოლა სულების გადარჩენისათვის. ჩვენი დროების ტრაგედია და გზა სულის ხსნისაკენ. განსაცდელში ჩავარდნილი ღვთისანგელოზები ზესტაფონური აქცენტით. ჩვენი კორესპონდენტის მაია ასათიანის სააღდგომო ჩანახატში. გზა სახლიდან ტაძრამდე რამდენიმე მეტრია. ქუჩიდან სახლამდე მთელი ცხოვრება. სახლს აქ ამ შენობას ეძახიან. ამ კედლებს მიღმა სხვა სახლი უბრალოდ არავის არ აქვს. აქანა დედა მომიყვანა. ასე მითხრა, ქალაქს წაგიყვანა და აქანა მომიყვანა. დედაცემაც მომიყვანა აქა. დედა დაიცი. ბებიამ თქვა რომ ეს ბავშვი ეთენაჩი წავიყვანოთ და მე დედაჩი მაცა მიყვანა. წამოიყვანა აქ. Abi, peki ben kim? ყველაფერი საბავშვო ბაღის ერთი ოთახიდან დაიწყო. ზესტაფონის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიაში მრევლმა ამბავი მიიტანა, რომ ქალაქში 7 მცირეწლოვანი შვილი დედამ მიატყობა. მამა გალოთდა. ბავშვებს დღეების მანძილზე ქუჩაში ეძინათ. ეკლესიის წინამძღვარი მაშინ ქალაქში მოხეტია ლეანდრიაძეებს მთელ ზესტაფონში ეძებდა. 7 წლის წინ 7 გავროშის საბავშვო ბაღის ერთ ოთახში შესახლებით წმინდა ბარბარეს სახელობის ობოლ ბავშვთა პანსიონატის ისტორია იწყება. გავროშები მამა გრიგოლთან უკვე თავისი ფეხით მიდიან. დათა მთელი საქართველოდან. იმას ქვია ბულკი. რატო ბულკი? იმდა ბულკი ვითარი. ბიჭო, რა ვახარ, ბიჭო, გიორგი? აუ, შეამ შემარცხინე რა არის? ეს არის მონაკვთისა სერაფიმე. სერაფიმეს არც დედაყავს არც მამა. თუ ორი აქვს. სერაფიმეს ჩვენ ავყავთ. ეს ბავშვი მიუსვეს თერჯოლის გამგებლის მოადგილეს. დილა 6 საათზე გააღვიზა ტირილმა, გამოვიდა ბავშვი არის 2-3 წლის მის. მოიყვანა ჩვენთან. გვარი არ ვიცი, სახელი არ ვიცი, დავარქვი მოსე. რატო? ნაპოვნია მოსე. ამას ქვია სპირიდონი. ბიჭო, სპირიდონი. რატო სპირიდონი? სპირიდონი დავარქვი და ამიტომ. სპირიდონი ქუჩაში გაყინული იპოვეს. $500 თურქეთში გაყიდული ლუკას აზღვრიდან მოაბრუნეს. იოანეს ორივე ფეხი მოტეხილი ჰქონდა და ქუჩაში ეგდო. სახელიც, გვარიც და დანარჩენი ცხოვრებაც მათ პანსიონატში იპოვეს. ადრინდელი ხელისუფლება მასზე აზრუნავდნენ, ჩვენ გავაგებინეთ. ბევრჯერ გავაგებინეთ. სამწუხაროდ ასეულობით ბავშვი გადის საზღვარგარეთ ყოველ თვეში. და ეს პრობლემა ისეთი პრობლემაა, რომ მარადიული ცოდვის ქვეშ არის ჩვენი ხალხი, კაცო. დედა სად არის? დედა. დედა აქაც პირველი წარმოთქმული სიტყვაა. ლაპარაკს აქაც ამ სიტყვით იწყებენ. თუმცა დედას იშვიათად ელოდებიან. დედა იცის მარტო, მამე. მე მეძახის დედას. აქ არიან ქალები, რომლებიც ბებიის ასაკის არიან ამ ბავშვებთან და ბებოს ეძახიან, იმიტომ რომ სხვა ბებო მათ არ ყავთ. შეიძლება წელიწადში ერთხელ მოვიდეს, შეიძლება არ მოვიდეს, შეიძლება ზოგს თვეში ერთხელ მოაკითხოს ვინმე. ესეც ალბათ მოქმედებს მაგაცე და იმიტომ აქვთ ესეთი დიდი სურვილი. Vino da gama cuida? ეს
იმ სამყაროსთან, საიდანაც მოვიდა, ზურიკო ამბროლაძეს დღეს მხოლოდ მამის საფლავი აკავშირებს. რა იყო მანამდე, ის აღარ ყვება. მხოლოდ იცის წინ რა იქნება. სასულიერო გზას მინდა რომ გავყო. რაღაცნაირად არჩეული მაქვს ეს მიზანი და მიზანს მოვყვები. რომ გამოვიდე რა მოძღვარი სულიერი ადამიანი დავარიგო, მოუწოდო ქრისტიანობისაკენ და გავხდე ჭეშმარიტი მოძღვარი. გზა პანსიონატიდან ეკლესიამდე რამდენიმე მეტრია. ეკლესიაში მამა გრიგოლი წირავს. სახლში მხოლოდ 2 თვის სერაფიმე რჩება. სპირიდონიც, ლუკაც, იოანეც და ყველა ვისაც ზიარული შეუძლია ახლა სტიქარებს იცვამენ და სალოცავად მიდიან. ღმერთმა